სულის ეს შემოვიდა, რომ იწვია პარტიზანულად, ქურდულად, არაფერი არ გაგვაქვს, არაფერი არ გვიწხეს. ჯერ თქვენს რომ კაბელიც გაგყავსო, მერე რომ დავიწყეთ სოფელში სიარული არ მოგვეწონა, მერე თქვენს რომ ისიდიო ჩამოწყდებაო, ის ბოს სადენებიო და მარტო იმას ვთვლითო და მე რომ გავიკიცხეთ და გამოვიკიცხეთ, გადის ძალიან მაღალი ზაბა და შეიძლება მაღალ ზაბას კიდე უფრო მეტი მაღალი ზაბა დაემატოს. ხო და ახლა თუ ვერ მოვდგო დავთესე და ვერაფერი ვერ მოვიყვანე, სახლი ვერ დავდგი და ვერაფერი ვერ დავრგე და მოვიყვანე სოფელში, აბა როგორია ჩვენი ცხოვრება, სად უნდა მიცხოვოთ, რა უნდა ვაკეთოთ?